Ukol ამის 15 წუთი გადაცილდა და ამიტომ დავიწყეთ, ხო? ეუქეო ზეცათა მედიცინის სცენარის უწესვარებისა რომელიც ყოველდღე ხარდა ყოველსავე აღოსის მაგნიტად შემოხდა სამჯერ ტექნიკა მომიჯერებულ ცხოვრებისა მოვიდა და ამკვიდრე ჩვენ შევისაც უნდა ჩვენ ყოველსავე მიწისა დაცხოვნ საფირო სული ჩვენი არის ვითომ რაღაცა სიტყვა, აი ცოტა ხნით ადრე კი მქონდა ჩართული ეს, მაგრამ მე მგონია. ცოტა მაინც მოდიხარ. აქეთ შეიძლება არის ცოტა სიტყვა, მაგრამ თქვენს კი ნაკლია. არა, ზნება ის, მინდა მადლობა გადაგიხადოთ გულშემატკივრობისთვის, პირობისთვის, ლოცვებისთვის, აი თქვენ როგორც ხედავთ, გადავრჩი არ გარდავიცვალე და ჯვარი ხტერია. ბევრი ვარცენა. ბევრი. აქ მივხედოთ მაშინ მოდი საქმეს, დრო აღარ დავკარგოთ. ჩვენ უკვე ამ ხუმრობაში ამოწურეთ 9 თავი მათესახარების და მივედით უკვე მე-10 თავზე. ანუ ფაქტიურად მე-13-ზე მეტი უკვე გავიარეთ მათესახარებისა. მე-13 გავიარეთ უბრალოდ რა. და ესე ხუმრობაში გავალთ მე ბოლოშიც და მე გადავალთ უკვე კიდევ უფრო კაი რაღაცეებზე თუ ღმერთმა ინება და ღმერთმა მშვიდობა ქნა რაც თავარია რა. ჩვენ წინა თავი დავამთავრეთ სიტყვებით, როდესაც უფალი ეუბნებოდა მოციქულებს. აი ამ ხმაზე რო ვილაპარაკო ხო ისმის უკან თქვენთან. ეუბნებოდა მოციქულებს რომ ხალხ შეხედაო რა, რომ იყვნენო დაღილებიო, დავარდნილებიო, როგორც სხვარი დავარდება ხოლმეო რა და შეეცოდაო ეს ხალხი რა, რომ როგორც უმწყემსო დარჩენილი ფარაო ისე იყვნენო რა და ევედრენითო უფალსა სამკალისასაო რათა მოავლინესო მომკალნიო მოქმედნიო სამკალსათვისაო ანუ ყანები მზად არიან მოსამკალათო და არ არისო არავინო მის ამას მომკისო ანუ აქ იგულისხმებოდა ის რომ ადამიანები მზად არიან იმისათვის რომ მიიღონ თვის სიტყვა და არავინ არ აყავთ პატრონი არავინ არ აყავთ ისეთი ვინც რაღაცა სწორად დააკვალიანებს და სწორად მისცემთ მათ მიმართულებას რა უნდა გააკეთონ და საით უნდა წავიდნენ ეხლა ხდება გამორჩევა 12 მოციქულისა უკაცრავად და ამ 12-ის წარგზავნა საქადაგებლად. ანუ მასთან ერთად დადიოდნენ, რა თქმა უნდა, რაღაცა გარკვეული რაოდენობა ხალხისა, მაგრამ ამ რაოდენობიდან ჩვენ ვიცით მაგალითად რომ უფალს 12 მოციქულის გარდა, რომელიც იყვნენ უშუალოდ ყველაზე მეტად დაახლოებული მოციქულები, ყავდა კიდე 70, ხო? და აი ამ 12 მოციქულს რაღაცა განსაკუთრებულად გამოარჩევს რაღაცა გარკვეული ნიშნა. და აგზავნის მათ საქადაგებლად. მოუწოდა 12-თა მოწაფეთა თვისთა და მისსამად ხელმწიფება ის სულთა ზედა არაწმინდათა. რათა განასხვიდნენ მათ და განკურნებდნენ ყოველთა სენთა და ყოველთა უძულვრებად. ატო გამოარჩია 12, ამაზე იცით აი ადრე, ძალიან ადრე მე თვითონ დავფიქრდი ერთხელ და რაღაცა ისეთი განცდა შემექმნა მე თვითონ რომ რატომღაც დავაკავშირე ეს ყველაფერი 12 ტიპაშთან ადამიანის 12 ხასიათთან 12 ზოდიაქოსთან ეხლა თქვენ კარგად იცით ხო შეიძლება ზოგიერთს გაგიკვირდათ მაგრამ მინდა რომ არ გაგიკვირდეთ იმიტომ რომ ასტროლოგიას როგორც ვარსკვლავთ რიცხველობას ასტრონომიას ეკლესია არ უარყოფს არანაირად იგივე ვთქვათ ვარსკვლავთ რიცხველები ანუ მოგვები იყვნენ პირველი ადამიანები ვისგანაც ახალშობილმა მაცხოვარმა
უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ მიიღო თაყვანისცემა, ხო? და ამით დაგვანახა ჩვენ ის, რომ ეს მეცნიერება ვარსკვლავების შესახებ ღვთის მიერ უარყოფილი არ არის. ანუ რა არის ეს? ღმერთი მთელ სამყაროში იკითხება. ღმერთი შეიძლება წაიკითხო აი ამ ფოთლიდან. ღმერთი შეიძლება წაიკითხო, როდესაც უკვე დღეს 21 საუკუნეა და არსებობს თქვა რაღაცა ისეთი აპარატურა, რომელიც ძალიან დიდჯერ მილიონჯერ ადიდებს რაღაცა საგანს, შეიძლება წაიკითხო სულ მცირესი ნაწილაკიდანაც. და ასევე ღმერთი შეიძლება წაიკითხო მაკრო სამყაროდან, ხო? ცის მნათობებიდან. იმიტომ რომ იმდენად დიდი წესრიგი, აი მიკრო და მაკრო სამყაროში ერთი და იგივე ღმერთის უფევს, იმიტომ რომ ღმერთი ყველგან განფენილია თავიდან ბოლომდე. აი დღეს მეცნიერები ძალიან ბევრს სწავლობენ და ძალიან ბევრს ცდილობენ, რომ გამოიკვლიონ და გამოარკვიონ საწყისი, საიდან მოდის სამყარო. და რა თქმა უნდა, რატო სწავლობენ, იცით? იმიტომ რომ ამაზე არ სწავლობს ის, ვინც ეს იცის მარტივად ძალიან რა. იმიტომ რომ ხა როცა იცი რომ ღმერთი შექმნილია, აი ხა იმისი არ იყოს, ხათა მეუბრე უფრო ადრე გაჩნდაო თუ კვერცხივ და მოკლედ იმტროვენ თავს დღემდე რა ზოგიერთი. მაგრამ თავს იმტროვს ის, ვინც ურწმუნოა და ვისაც ღმერთის არსებობის არ ჯერა და ის ვერასოდეს ვერ მიხვდება, ამას დამიჯერეთ რა. აი წინასწარ შემიძლია გითხრათ. თუ ღმერთი გამორიცხე, ვერასოდეს ვერ მიხვდები, ხათამი უფრო ადრე გაჩნდა თუ კვერცხი რა. იმიტომ რომ თუ კვერცხი უფრო ადრე გაჩნდა, ვინ დადო ის კვერცხი, გაჩნდება ეს შეკითხვა და თუ ხათამი უფრო ადრე გაჩნდა, საიდან გაჩნდა ის ხათამი, ხო? კვერცხიდან უნდა გამოჩეკილიყო. ვერასოდეს ვერ გაიგებ, აი ღმერთის გარეშე, ღმერთის ჩართვის გარეშე წარმოუდგენელი, აი ხო ელემენტარული რაღაცა თითქოს სასაცილოა, მაგრამ აი აქედან შეიძლება დაუმტკიცო ადამიანს ღმერთი. და ღმერთის არსებობა. და როგორც კი ღმერთს ჩართავ შენს მსჯელობაში და შენს აზროვნებაში და მისცემ სათანადო ადგილს მას, ხო? მაშინ ყველაფერი ლაგდება თავის ადგილზე და უმარტივესად წდება ეს პრობლემა, იმიტომ რომ მარტივია ძალიან ღმერთმა შექმნა ის ქათამი და მიანიჭა უნარი რომ კვერცხის დებით გამრავლებულიყო რა, ძალიან მარტივია, ისევე როგორც თქვა შექმნა ადამიანი, რომელიც არის ცოცხლად ჩობიარე, მასთან ერთად კიდე ძალიან ბევრი ძუძუმწოვარი, რომელიც ასევე არის ცოცხლად ჩობიარე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? აი ესეც საწყალბეში არიან დღევანდელი მეცნიერებიც ამ საკითხთან მიმართებაში ცდილობენ რომ გამოარკვიონ სამყაროს ცოტა სხვაგან წავედი, მაგრამ ესეც საინტერესოა და ამასაც გეტყვით, მაგრამ რა კი სიტყვა მოიტანა რა. რომ გამოარკვიონ თქვა საწყისი, საიდან მოდის ეს სამყარო და რაღაცა აფეთქების თეორია მოიფიქრეს და რაღაცა ის და კი შეიძლება ეს აფეთქების თეორია მართლაც არ იყოს ეხლა სიმართლისგან ძალიან შორს, მაგრამ ის აფეთქება ხო მაინც რაღაცამ გამო, რაღაცა ხო აფეთქდა. აი რა ის რაც აფეთქდა, აი თუნდაც სულ რაღაცა ძალიან უმცირესი, ის საიდან მოვიდა. აი წარმოუდგენელია შეუძლია უბრალოდ ესენი არიან ჯიუტი ადამიანები, რომლებიც აი ესეთ ხებივით ებრძვიან ღმერთს რა. თუ შედალო ცვილო რას ჯიუტო, აღიარე უბრალოდ ღმერთი ძალიან მარტივად და რა რაც გიშლის ეს ხელს პირიქით გაგიმარტივდება ხო ყველაფერი, მაგრამ არა ამათ უნდათ რომ რაღაცა ეძიონ, თვითონ ამბიცია აქვთ რომ თვითონ მივიდნენ საწყისამდე. ანუ ხედავთ რა შეასაქმე ადამიანს გაუცნობიერებლად თვითონ აქვს ამბიცია იმისა, რომ თვითონ არის ღმერთი რა. საბოლოო ჯამში აქ მივდივართ, იმიტომ რომ შენ თუ მიხვდი ამ საწყის და ამ ყველაფრის არსი თუ ამოხსენი, შენ ყოფილიყარ ღმერთი, შენ შეიქმნია მაშინ ყველაფერი. შენ თუ ჩაწვდი მთელი ქმნილების არსს, ესე იგი ღმერთი შეგიცნია ბოლომდე. ეს წარმოუდგენელია, ღმერთს ბოლომდე ვერავინ ვერ შეიცნობს. ღმერთი რო შეიცნო ბოლომდე, მაშინ შენს ღმერთი უნდა იყოს. და ღმერთი ერთია და განუმეორებელი. ის არის მხოლოდ შემოქმედი და ჩვენ მის შესახებ მხოლოდ და მხოლოდ ის ვიცით, რაც მან გამოგვიცხადა ჩვენ. მხოლოდ და მეტი არაფერი. და მხოლოდ და მხოლოდ ის ვიცით კიდე რაც შეგვიძლია იმ მის მიერ შექმნილ ხილულ სამყაროში წავიკითხოთ. ანუ ვიცით ხო ჩვენ ორი უმთავრესი წყარო არსებობს ღმერთის შეცნობისა, ეს არის წმინდა წერილი, ანუ ეს არის კიდევ ერთხელ გიმეორებთ ის რაც ღვთის მიერ არის გამოცხადებული ჩვენთვის, ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა და შემდგომ უკვე მოციქულთა მიერ, ანუ სული წმინდის მაგლით არის დაწერილი, უშუალოდ სულმა ღვთისამ გამოგვიცხადა ჩვენ ეს ყველაფერი და ბუნება, ანუ ღვთის მიერ შექმნილი ხილული სამყარო. საიდანაც ასევე დაკვირვებული ადამიანი ძალიან მარტივად შეიცნობს უფალს და შეიგრძნობს მას და იცით ალბათ ხო, ვინც კანონების ჯგუფში ხართ განსაკუთრებით და ხშირად კითხულობთ ფსალმუნებს,
თუ არა და ლოცვებს მაინც ესწრებით ხოლმე საღამოობით, არის ესეთი ფსალმუნი ყოველი სული აქებით უფალსაო, ხო? სადაც ძალიან ლამაზად არის აღწერილი დავით წინასწარმეტყველის მე როგორ აქებს მთელი ქმნილება ღმერთს. უენო ქმნილებაც, ქვები, მდინარეები, მტები, ყველაფერი ღმერთს აქებს. ზედამთოვარე, ვარსკვლავები. არ აქებს მხოლოდ და მხოლოდ ის, ვისგანაც ყველაზე მეტად ესათნოება უფალს ქება. გონიერი ადამიანი. თავისი ამპარტავნების გამო. იმიტომ რომ ეშმაკისა არ იყოს, მასაც ამბიცია გაუჩნდა, რომ გაუტოლოს შემოქმედს თავი. აი რას უშვება ადამიანს ამპარტავნება, როგორ აუცხოვს ღვთისაგან, როგორ გამოყოფს მას იმ საერთო ჰარმონიისაგან, რაც ღვთისაგან არის შექმნილი და ეს ძალიან ძიმია, ძალიან მტკივნეულია, ძალიან რთულ შედეგებს იწვევს ადამიანში და მინდა რომ ამაზე ხშირად ვიფიქროთ ხალხო. ძალიან შორს რო აღარ წავიდე, ხა ეს მოიტანა ახალი თემები, მოდი მიუბრუნდეთ ჩვენ სათქმელს, ხო? გამოირჩია უფალმა 12 მოწაფე უბრალოდ გამახსენდა რატომაც დავიწყე ამასთან დაკავშირებით, რომ აი მე თვითონ რატომღაც გამიშთა მეთქი შეგრძნება რომ აი 12 ზოდიაქოს დავკავშირე, იმიტომ რომ ის ზოდიაქო მე მოგვიანებით აღმოვაჩინეს ვედი ცხოვლის კედელზეც ეს ფრესკა რა და მე რო ვიკითხე ჭკვიან ადამიანებთან, მივიღე ზუსტად ის პასუხი, რასაც მე შინაგანად გძნობდი და გამეხარდა, რომ ეს ჩემი შინაგანი ინტუიციური რაღაცა გძნობები გამართლდა და არ ვტყუდებოდი თურმე რა. ანუ მიღებულია ეს ყველაფერი, ეს მართლაც ასეა. მართლა რეალობაა ის თანავარსკვლავედები, რომლებიც არსებობს, ხო? მართლა რეალობაა ეს ყველაფერი და მართლაც აქვს გარკვეული გავლენა ადამიანზე. მაგრამ მოდი ახლა ესეც თქვა, რაზე აქვს გავლენა? ადამიანი შედგება სამი ნაწილისაგან. პირობითად, რა თქმა უნდა, ეს არის სხეული ყველაზე უხეში მატერია, სამშვინველი და სული. ეხლა რა არის სამშვინველი? სამშვინველი ყველაზე საინტერესო მოვლენაა. სამშვინველი მით უმეტეს ადამიანის სამშვინველი, ანუ სამშვინველი გააჩნია ცხოველსაც, მაგრამ განსხვავდება ადამიანისა და ცხოველის სამშვინველი. ანუ ადამიანის სამშვინველი მოაზროვნეა, ადამიანის სამშვინველი გონიერია, ადამიანის სამშვინველის კატეგორიას განეკუთვნება ინტელექტი მაგალითად ადამიანის, ხო? და ცხოველს არ გააჩნია, ანუ ცხოველს აქვს მხოლოდ გრძნობადი სამშვინველი, ანუ მხოლოდ ემოციური სამყარო აქვს იმას, ის ვერ აზროვნებს. მაგრამ ემოციურად გრძნობს რაღაცეებს. და სული, ანუ სული ეს არის უკვე უმაღლესი ღირებულება ადამიანში, ის რაც უშუალოდ ღვთისაა, რაც არის ნებელობითი ორგანო, მოდი ესე ვთქვათ ადამიანისა, რომელიც წყვეტს რა უნდა მას, რა მიმართულებით უნდა წავიდეს. უნდა მას უფალი თუ არ უნდა. თუ უნდა უფალი, შესაბამის ნაბიჯებს გავს, თუ არ უნდა, მაშინ განაშორება მას. და საერთოდ როგორ არის, იცით, წესით აი ეს უმაღლესი სული უნდა წარმართავდეს, მაგრამ ადამიანის დაცემის შემდეგ მოხდა დეგრადაცია და რაღაცა ერთგვარი ამოყირავება ადამიანისა, ეს ზუსტად გუშინ იყო თუ გუშინწინ ვიღაცას უსმენდი, ძალიან კარგად საუბრობდა რა, ერთ-ერთი სასულიერო პირი საპატრიარქოს რადიოში რა. და აი ამასთან დაკავშირებით თქვა ზუსტად და ძალიან ისე ზუსტად მოვარტყა რა. ანუ ქვენა გრძნობები მართავს ეხა პირიქით ზენას. და ის ზენა საერთოდ ადამიანს დავიწყებული აქვს, თუ კი გააჩნია. და ეს გარემო თელი ხილული შემოქმედება რაც კი არსებობს, აი ეხლა ეს ქოთანი რო დგას აქ და ეს ყვავილები, აი ეს ფოთლები, ხო? ესეც კი ახდენს ეხლა ჩემზე გავლენას. გარკვეულწილად, რაღაცა ფიზიოლოგიურ დონეზე. აუცილებლად დამიჯერეთ. აი თქვენ, აი რამდენი ხართ, როგორ ზიხართ, აი ხა ეს ტელეფონები როგორ დევს. აი ყველაფერს აბსოლუტურად იცით რატო? იმიტომ რომ სამყაროში ყველაფერი ჰარმონიაშია. ცალკე არ არსებობს. ეს ჩვენ მგონია რომ ცალკე ვართ იმისგან და რაღაცა ვიცალკევით თავს, მაგრამ ჩვენ მთლიანობაში ერთი ღმერთის ერთი ქმნილება ვართ. და ეხლა მით უმეტეს წარმოიდგინეთ, ეხლა მით უმეტეს რამხელა მნიშვნელობა აქვს იმ ზეციურ ნათობებს და იმ თანავარსკვლავედებს და იმ ყველაფერს, ხო?
რომლებიც ასე თუ ისე განაგებენ ადამიანის ცხოვრებას. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, განაგებენ მხოლოდ და მხოლოდ ფიზიოლოგიურ დონეზე, ხასიათობრივ დონეზე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში უმაღლეს ნებელობით დონეზე. და ის სწორედ ასტროლოგების მთელი ხიფათი აი აქ არის ჩასაფრებული და ალბათ ეს თემა თქვენ გაინტერესებთ და ერთი მხრივ კარგიც არის ახლა ამაზე რომ წამოიღო საუბარი, რომ ესეც მინდა იცოდეთ რა, რომ აი სად არის საფრთხე ასტროლოგიამ რომ იცოდეს თავისი საზღვრები, რომ არ გადადიოდეს დაუკრეფავში, ანუ იქ სადაც მას უკვე არაფერი აღარ ესაქმება, აი ნებელობის სფეროში, სულიერ სფეროში, ხო? მაშინ მისაღები იქნებოდა მისი რჩევები, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი, უაღრესად დიდი დაკვირვებების შედეგად არის გამოტანილი ის დასკვნები. აკვირდებოდნენ ერთი და იგივე თანავარსკვლავედის ზოდიაქოს ქვეშ შექმნილ დაბადებულ ადამიანთა ჯგუფებს, სწავლობდნენ მათ ხასიათს, მათ თვისებებს, მათ ორგანიზმის მიდრეკილებებს ამა თუ იმ დაავადების მიმართ. და ეს მართლა ძალიან საინტერესო დაკვირვებებია, რომელიც ალბათ ღირს, რომ ადამიანმა გაითვალისწინოს, რომ თქვა რაღაცა პრევენციული ზომი მიიღოს. და ბევრ რაღაცას აირიდებდა ალბათ თავიდან ამ დაკვირვებების შედეგად, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნები, მთელი მაგათი საფრთხე იმაში მდგომარეობს, რომ აი ამას იყენებენ იმისათვის, რომ მერე უკვე დაგაგიპნოზონ და დაგაჯერონ და უკვე შენი ნების აი უმაღლესი ორგანოს დაკაბალება მოახდინონ, დაგიპნოზება, ზომბირება და უკვე შენ წაგართვან ის ყველაზე ძვირფასი და ყველაზე ღირებული რაც გაგაჩნია. ჩვეულებრივ მკითხავებივით მოქმედებენ რა, ანუ ჯერ მოიპოვებენ შენ ნდობას და შემდეგ უკვე გაპროგრამებენ რა, გვიცნობიერად და მერე შენ უკვე იმას აკეთებ. დაპროგრამებული და მერე ამას უერც ხვდები შენ რომ დაპროგრამებული აკეთებ, გონია რომ იმან რაც გითხრა ის აგიხდა. მერე კიდევ უფრო მეტი რწმენა გიჩნდება იმისი და აი ესე მოკლედ აი მოჯადებული წრიდან ვეღარ გამოდიხარ მე ვერასოდეს რა. ეს ძალიან მოკლედ რო გითხრათ, თორე მინდა გითხრათ საკმაოდ ღრმად მაქვს ეს საკითხი შესწავლილი რამოდენიმე ჩემი ახლობლის და მეგობრის გამო. და კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ რეალობაა თავისთავად ის საკითხი, რომ ეს 12 ზოდიაქო ნამდვილად არსებობს და ნამდვილად არსებობს 12 ტიპაჟი ადამიანისა, ხასიათობრივი გაგებით, ხო? 12 ნატურა. აი ამიტომაც უფალმა, ანუ ეხლა მივედი ისევ იქ, საიდანაც დავიწყე, მივედი ისე მოციქულებთან, რომ რატომ გამოარჩია 12 მოციქული? იმიტომ რომ ზოგადად 12-ნაირი ტიპია. სხვა აღარ არსებობს, მე-13, მე-14 აღარ არსებობს. ის მე-13 და მე-14 აი ზუსტად იმათ შუაშია რაღაცა ზოგით მეტი, ზოგით ნაკლები, მაგრამ ზოგადად აი ეს 12 ტიპაჟია. რატომ 12? რატომ გამოარჩია 12? იმიტომ რომ დაესაბუთებინა უფალს, რომ ნებისმიერი ადამიანისთვის თანაბრად არის გაღებული სასופეულის გარე. ნებისმიერი ადამიანისთვის თანაბრად მიღწევადია სიწმინდე და სრულყოფილება. რომ თითოეული ადამიანისთვის იქადაგამა იღვაწა, ჯვარსეცვა, აღდგა და გახსნა სასופეულის გარე. რომ არ ქონოდა უფლება რომელიმე ტიპაჟის ადამიანს, რომ ეთქვა, რომ აი ჩემნაირი ტიპი არ ყოლია ეხა მაგალითად ქრისტეს ეხა ჩემნაირი ყოლოდა იმიტომაც არ ყავდა ჩემნაირი, ვთქვათ, რომ აი იცოდა, რომ ეხა მე ამას ვერ შევძლებდი. ანუ აი მე ხომ მithქვამს თქვენთან და მისაუბრე ამ თემაზე, რომ აი სიტყვა ვერ სინამდვილეში ეს ადამიანის მოგონილი სიტყვა, იმიტომ რომ მოიგონა თავის გასამართლებლად ადამიანმა. სიტყვა ვერ. თორე სინამდვილეში ვერ არ არსებობს, არსებობს არ. რაღაცას აკეთებ, რაღაცას არ აკეთებ. ვერ არ არსებობს რა შემთხვევაში, იცი როცა რაღაცა ისეც ეტანები, რომ რაღაცა 200 კილოიანი შტანგაგი დააწევდა, ნუ ხა იმას ვერ აწევ, გასაგებია, მაგრამ არც უნდა მიეტანო იმას, ხო? მაგრამ ის რაც ღვთისაგან არის ნათქვამი, ის რაც უფლის მცნებაა, ხო? ის თანაბრად შესაძლებელია თითოეული ადამიანისათვის და ვერც ერთი ადამიანი ვერ იტყვის, რომ აი ეს ჩემთვის შეუძლებელია, იმიტომ რომ მე აი ესეთი ხასიათის ვარ. და ამ დროს ის თურმე ადანაშაულებს ღმერთს, იმიტომ რომ ვის შექმნა ესეთი ხასიათი? ღმერთმა, ხო? მე მყოლია ბევრი ესეთი ადამიანი მრევლში. დღესაც მოდიან ხოლმე და ცდილობენ სულ რომ თავი გაიმართო, აი რა ვქნა მამო, აი ვერ ვახერხებ, აი რა ვქნა მამო, აი სიგარეტს თავს ვერ ვანებ, რა ვქნა მამო, აი მრუშობას თავს ვერ ვანებ, აი მე რაღაცა სხვანაირად თავად. რა ხარ ამისთანა განსაკუთრებული? შენ ჩვეულებრივი ადამიანი ხარ, რომელსაც ჩვეულებრივად გებძვის ნებისმიერი ნება,
ნებისმიერი მანკიერება, ნებისმიერი სიამოვნებისადმი ლტოლვა. და მომყავს ხოლმე მე მაგალითი ადამიანების ურჩევ ხოლმე წაიკითხონ ცხოვრება ისეთი ადამიანების რომლებსაც ზუსტად მისნაირი ვნებები აწუხებდათ და მასზე უფრო ძლიერად და ღვთისმადლით და საკუთარი მონდომებით შეეძლეს და შეიცვალენ და ის სიტყვების მომიყვანია მე თქვენთვის ბევრჯერ რომ ივანე ოქროპირი რო ამბობს რომ ჭეშმარიტად შესაძლებელია რომ თიხის აწილ ოქროთ შეიცვალოს ადამიანი ოღონდ ამისათვისო მხოლოდ სურვილი არად სახმარ იქნების უკეთო მოსწრაფება ისა არა დაერთო. მოსწრაფება ეს არის ცდელობა, მედება. მთელი არსებით. აი სიმართლე და ღვთისმცნების აღსრულება უნდა გშიოდეს. უნდა გწყუროდეს. იმიტომაც არის რომ გახსოვთ, ვინც დადიოდით მცნებელს, როდესაც განვიხილავდით, მაშინ თქვით ჩვენ, უბრალოდ მცნებებს არა მაპატიეთ, როდესაც ნეტარებები განვიხილეთ ერთ-ერთ თავში. მაშინ მე ზუსტად გავამახვილე ამაზე ყურადღება რომ რატომ ამ სუფალი რომ ნეტარიყვნენ რომელთა შიოდეს და სყუროდეს სიმართლისათვის. ანუ ისე რა უნდოდეს სიმართლეო ის მას კი არა მოსუფალი, არა. აი როგორ მძაფრად ამბობს რა. შიოდეს და სყუროდეს, აი როგორც აი მშიერი და მწყურვალი რო ხარ და ერთი სული რო გაქვს, ერთი უკმა ჩაიდო, ერთი სული რო გაქვს, ერთი ყურპი წყალი და აი ესე უნდა წყუროდეს სიმართლე. აი ესე თუ წყურია და ესე თუ გშია შენ ესე იგი მთელი არსებით ხარ მომდომებული და აი ზუსტად იმ დროს შეგეწევა ღმერთი, აი ეს უნდა გვახსოვდეს ყველას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახლა რაც გამახსენდა რა, იმიტომ რომ ხშირად დაუჩივლიათ ხოლმე ჩემთან ადამიანებს, რომ აი მამაო, აი ვცდილობ, ლოცულობ, მეცაც ვეძრები, მაგრამ აი ვერ. ყოველთვის ვეუბნები. იმიტომ ვერ, ჩემო კარგო, რომ შენ მთელი არსებით არ ინდომებ, შენ მთელი არსებით არა გაქვს მოძულებული ცოდვა. მთელი არსებით არ უარ გიყვია ჯერ შენს თავში შენი ამპარტავნება და არ შეგითხოვია ღვთისათვის რომ ღმერთო შემეწიე და ამომიყვანე ამ ჭაობიდან. მე უძლური ვარ, მე არაფერი შემიძლია. შენ გაგზალა, შენ შემეწიე, შენ ამომიყვანე. შენ ეს არ გაგიკეთებია და იმიტომაც არ გეხმარება ღმერთი. შენ ჯერ კიდევ შენი თავის იმედზე ხარ. და ჯერ კიდევ ეტრფი იმ ცოდვა, შენთვის ჯერ კიდევ ძალიან ძვირფასია ის ვნება და ის სიბილწე. ამიტომაც ღმერთიც არ გეხმარება. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ღმერთი მხოლოდ იმ დროს ეხმარება ადამიანს, როცა ადამიანი მთელი არსებით მოინდომებს. მაგრამ საკმარისია მთელი არსებით რაღაცა მოინდომოთ. აი უფალი ერთ წამში გაგაკეთებინოთ მე ამას. ერთ წამში აი გვერდზე გიდგას მომენტალურად. მოკლედ გამოირჩია ეს 12 ადამიანი უფალმა ნიშნად იმისა, რომ ხომ შეიძლება 13 ან 11, მაგრამ უკვე გითხარით, რატომ 12? ხო, იმიტომ რომ 12 ხასიათი იყო, 12 ტიპაჟი იყო, ან თქვა 10, თქვა რომ გვალი რიცხვი იქნებოდა, ხო, მაგრამ არა, მაინც 12. რომ ამით გაესვა ხაზი იმისათვის, რომ ნებისმიერი ხასიათობრივი წყობის ადამიანისათვის თანაბრად შესაძლებელია ღვთისმცნების სრულყოფილად აღსრულება და გადარჩენა ამ ცხოვრება. და მისცა მათ ხელმწიფება სულთა ზედა არაწმინდათა, რათა განასხმიდნენ მათ და განკურნებდნენ ყოველთა სენთა და ყოველთა უძლურებად. აი ნახეთ როგორი საოცარი ამხდება, ანუ აქამდე ჯერ, თან ეს ჯერ კიდევ დასაწყისია ღმერთის ქრისტეს ამქვეყნიური მოღვაწეობის არ დაგავიწყდეთ. მე მისიონერულ მოღვაწეობას გულისხმობ 20 წლამდე თქვენ იცით, რომ ის თავდაბლად იყო, ასე ვთქვათ, ჩრდილში, ღმერთი. ხალხო აი მინდა რომ აი ამ ყველაფერზე დაფიქრდეთ რა, ღმერთი, რომელმაც თავისი შესაძლებლობები ბოლომდე იცოდა. რომ ის ღმერთი იყო ხორცშესხმული. 30 წლამდე დედის და მამობილის მორჩილებაში იყო და მამას ეხმარებოდა სადურგლო საქმეებში, მამობილს. აი თქვენ ეს წარმოგიდგენიათ ხო? სიმდაბლეს ხედავთ თქვენ უფლისას და ყველაზე უკიდურესად ღარიბ ოჯახში ცხოვრობთ. და სულ არ თაკილობდა ამას, და სულ არ წუწუნებდა. ჩვენგან განსხვავებით, რომ აუ ის არა მაქვს, ეს არა მაქვს და იმას ვერ ვიყიდი, ამას ვერ ვიყიდი, აუ იმას ნახე რამდენი აქვს და არა,
თავისი შრომით, თავის ხელსაქმე, რასაც ირჩენდა, რასაც მე უფალი აძლევდა, ხო? იმ სარჩოს კმარობდნენ, იმ საკვებს კმარობდნენ და იყვნენ ბედნიერები. ჩვენგან გასხოვებით კიდევ ერთხელ ვიტყვი რა. ესეც ბედნიერების ერთ-ერთი საიდუმლოა, რომ შენ უნდა შეგეძლოს იყო ბედნიერი იმით, რაც გაგაჩნია და რამდენიც გაგაჩნია. თორე არასოდეს არ გეყოფა რამდენიც გინდა ქონდეს. და ყოველთვის იმაზე ბევრად მეტი მოგინდება, იმიტომ რომ არსებობს იმაზე ბევრად მეტი რეალურად. და შენს მოგინდება ეხლა ის თუ ადამიანია, ჩემნაირი და იმას თუ აქვს, მე რატომ უნდა მქონდეს? და მოკლედ შური და მოკლედ მთელი ჭიდაობა და მთელი ამბავი მოკლედ, რომელიც ძალიან გაცდენს რეალური გზიდან და მიყავხარ სულ სხვა მიმართულებით. და ეს ჯერ კიდევ დასაწყისია მეთქი. ქრისტეს ქადაგებლური მოღვაწეობის, იმიტომ რომ თქვენ იცით ქრისტემ თავისი ქადაგება და სასწაულების მოხდენა დაიწყო ნათლისღების შემდეგ. როდესაც ჩავიდა იორდანეში და განწმინდა იორდანის წყლები და მოხდა განცხადება სამებისა. აი ამის შემდეგ იწყებს ქრისტე თავის მოღვაწეობას, იწყებს მოციქულების აყვანას, იწყებს სასწაულების მოხდენას, ქადაგებას, ასე შემდეგ. მანამდე მას არავინ არ იცნობს. იცნობენ მხოლოდ და მხოლოდ მის მშობლიურ ნაზარეთში, სადაც გაიზარდა და იცნობს მხოლოდ და მხოლოდ ვიწრო წრე იმ ხალხისა, ვინც უშუალოდ მისი ახლობლები, მეზობლები იყვნენ. მეტი არავინ. და არავის არ დაუჯეროთ, რომ ავრცელებენ ეხლა რაღაცა სულელურ სწავლებებს, რომ სადაც ტიბეტში იყო წასული და რაღაცეები ისწავლა და ის და ის, არაფერი მსგავსი ხალხი. ესენი უბრალოდ სარგებლობენ იმით, რომ სახარებელს დუმს განგებ იმ პერიოდზე 30 წლამდე. და ეს არის ყველაზე საიდუმლო პერიოდი და სპეციალურად გვიმალავენო, აი ესეც ამპარტაონი ადამიანები არიან და უბრალოდ ვერც კი ხვდებიან, რომ შეიძლება უფალი ისეთი თავდაბალი ყოფილიყო, რომ აი ესე ჩუმა ჩრდილში ყოფილიყო მთელი 30 წელი და რადონის უგუნურები არიან, წარმოიდგინეთ ეხლა მე სხვა სიტყვას ვერ უწოდებ მათ, რომ რადონზე არ ესმით ქრისტეს ღვთაებრიობა, რომ გონიათ რომ ღმერთკაც დაჭირდებოდა სადმე ვიღაცასთან განსწავლა. მაშინ ღმერთი იყო შეერთებული ადამიანურ ბუნებასთან, ღვთაებრივი ბუნება, სრული იპოსტასი, სამების მეორე იპოსტასი. და ვიღა ჭირდებოდა მას, სხვა მასწავლებელი. აგერ მოციქულებმა რომ მიიღეს სული წმინდა, სამების მესამე იპოსტასი, ხო? ისეთი რაღაცეები გაიგეს, რაც მანამდე არ იცოდნენ და უცხო ენებზე ალაპარაკდნენ და ხალხს უყვირდათ, რომ ისინი არ არიანო, კაცო, ეს მეთევზეებიო, გაუნათლებელი ხალხიო. საიდან იციანო, ჩვენი ენაო და როგორ საუბრობ, აგერ წაიკითხეთ პეტრე მოციქულის ეპისტოლეები, იუდა მოციქულის ეპისტოლეები, იოანეს ეპისტოლეები, აქ ხელა ღვთისმეტყველება არ გენახოთ არაფერი. საიდან? მათ არ ქონდათ ეს სოდნა. წიგნიც კი არ ქონდათ წაკითხული ცხოვრებაში. ერთადერთი ნაკითხი ადამიანი ყავდათ პავლე მოციქული. მაგრამ აი უფალი არის ყველას განმაბრძნობელი და ჩვენ ახლა აქ ნახავთ არ ვიცი ხა მე ხელა დენის მიწევს ასე თქვა გადახოვები რომ დღეს მივალ თუ არა იმუხლამდე მაგრამ იმ ნახავთ მე რომ ეუბნება უფალი სწორედ მოციქულებს რომ უიზრუნებ თქვენო რა თქვათო და რა არ თქვათო იმიტომ რომ ამას ყველაფერსო ღმერთი მოგცემთო მე რა უნდა ილაპარაკოთ და რა უცნაურია უყურეთ რომ ესე იგი უფალმა თავიდან უცებ რაღაც სასწაულები მოახდინა, თაზე იქადაგან ეტარებები, მკვდარი აღადგინა, ბრმები განკურნა, კელუბელები განკურნა, განრღვეულები, ანუ უკვე საკმაოდ ბევრი სასწაული აღასრულა მან, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ეს აი დატვირთულია უბრალოდ ყოველი დღე მისი ცხოვრებისა. და ეხლა უკვე მოციქულებს, აი ამ 12-ს აძლევს ხელმწიფებას სასწაულების აღსრულებისა. რა უცნაურია რა? ადამიანებს, რომლებიც აბსოლუტურად გამომცდელები არიან, რატომ აკეთებს ამას უფალი? აი ნახეთ, ესი უფლება მისცა მისცა მათ ხელმწიფება ის სულთაზე და არაწმინდათა. ეშმაკებზე ბრძანებლობის უფლება მიანიჭა. რატო აკეთებს იცი ამას უფალი? უპირველეს ყოვლისა იმისათვის, რომ ნელ-ნელა გააძლიეროს და აიყვანოს მათი რწმენა იქამდე, რომ ის ღმერთია, არ არის ჩვეულებრივი ადამიანი, იმიტომ რომ როგორ შეიძლება სხვა ვინმეს
ნებისმიერ ჩვეულებრივ რიგით ადამიანს ჰქონდეს უფლება რომ არაწმინდა სულ შერიცხოს და თქვათ დაემორჩილოს ის მას და განვიდეს რომელიმე ადამიანისაგან ანუ რაიმე მსგავსი ხო? ხომ შეუძლებელია ეს ყოველგვარი ადამიანური ლოგიკით. როგორ შეიძლება ადამიანმა დაამარცხოს ბოროტისული ღმერთის შემწეობის გარეშე, ხო? თუ ღვთისაგან არ აქვს ეს ხელმწიფეობა მოცემული, ჩვენ არანაირი ძალა არ გაგვაჩნია ეშმაკისნაირად დამიჯერეთ ღმერთის გარეშე. თუ ღმერთი არ დაგვიდგა გვერდზე და აი ამით ეუბნება უყალიო, ეს მე ვარ მოქმედი და მე არა ვარ ჩვეულებრივი ადამიანი. ის ვინც თქვენ აქამდე გინახავთ და გსმენიათ, მე რაღაცა განსაკუთრებული ვარ. და რათა განასხვიდენ მათო, ანუ რათა განდევნიდნენ ამ ეშმაკებს და განკურნებდნენ ყოველთა სენთა და ყოველთა უძლურებათა. ანუ ყველანაირი დაავადების, კურნების უნარი უფლებაც მიანიჭა უფალმა მოციქულებს. აი ამ ახალ გამოჩეკილ მოციქულებს, რომლებიც აი სულ რაღაცა შეიძლება 2 თვეა, 3 თვეა რაც დადიან მასთან ერთად და არიან ხილული ამ სასწაულების. თან უნდათ რომ მათაც უკვე რაღაცა სამთავარი თავის წმენაც გაუჩნდეთ, გაეხარდეთ ეს ყველაფერი, იგრძნონ ეს ყველაფერი რატომ ხდება, რომ ეს შესაძლებელია მათთვისაც თუ კი უფალთან ერთად იქნებიან და მისი ძალით იქნებიან აღჭურვილნი. ხოლო 12-თა მათ მოციქულთა სახელები ესე არის. პირველად სვიმონ, რომელსაც ეწოდა პეტრე. და ანდრია ძმა იმისი. მიუხედავად იმისა, რომ ანდრია იყო პირველი, რომელსაც პირველად მოუწოდა უფალმა და იმიტომაც ქვია მას პირველწოდებული, იმიტომ რომ პირველად ანდრიას დაუძახა ქრისტემ და ანდრიამ დაუძახა მერე უკვე პეტრეს. მიუხედავად ამისა, ნიშნად იმისა, რომ გაუსვას ხაზი მათე მოციქულმა პეტრე მოციქულის უპირატესობას, ჯერ პეტრეს ასახელებს, მერე მის ძმას ანდრიას. იმიტომ რომ პეტრე იყო თავი მოციქულთან. იაკობ ზებედესი და იოანე ძმა იმისი. ანუ ანდრია და პეტრეც ძმები იყვნენ და იაკობი და იოანე ძმები იყვნენ. ფილიპე და ვართლომე, თომა და მათეოს მეზვერე, მათერა საყვარელია, ნახეთ რა. თავის თავზე. თვითონ წერს ამ სახარებას. მათეოს მეზვერეო, თავის თავზე ამბობს. რა შეგვახსენებს რომ მე ისავარო. მებაჟერო ვიყავიო და ხალხს რო ატყავებდი. იაკობ ალფესი და ლებეოს, რომელსაც ეწოდა თადეოს. აი საინტერესო პიროვნებაა ლებეოს, რომელსაც ეწოდა თადეოს და იმას ეწოდა მერე კიდე იუდა. ანუ ოღონდ ეს ის იუდა არა თქვენ რომელიც გონიათ, ანუ უფალს 2 იუდა ყავდა. ერთი არის სწორედ ეს ლებეოსი, ანუ თადეოზი, რომელსაც შემდეგ იუდა ეწოდა. ეს იყო იუდა იაკობისი და სადავართ ხო თადეოს, სვიმონ კანანელი და იუდა ისკარიოტელი, რომელმანცა განსა იგი. ესე 12-ნი წარავლინა იესო ამცნო მათ და რქვა. გზასაც წარმართასა ნუ მიხვალ და ქალაქსა სამარიტელთასა ნუ შეყვალ. არამედ მივედით უფრო ის ხოლო ცხოვართა წარწმედულთა სახლისა ისრაელისათა. აგზავნის 12 ადამიანს აძლევს აი ამ ხელმწიფებას. ეხლა მოციქულებიც უკვე როგორი აჟიტირებულები არიან, მიაქციეთ ყურადღება, ანუ იხილეს რა მათ უფლის მიერ აღსრულებული სასწაულები, მათ უკვე რწმენა გაუჩნდათ, რომ რასაც ეუბნება უფალი მართალია. არა და კიდევ ერთხელ გეუბნებით, არ არის იოლი, რთულია საკმაოდ, ის უფალია. წარმოიდგინე. და მას შეუძლია ეხლა ეს ყველაფერი, მაგრამ მოციქულებისთვის ის ადამიანია, რაც ჩვეულებრივად მასთან ერთად ჭამს, სვავს, ჩვეულებრივი ადამიანია. ურთულესია, რომ ადამიანში განჭვრიტონ მოციქულებმა შემოქმედიც.
და ღმერთმა ეს ყველაფერი იცის და ამიტომ არ არის მკაცრი მათ მიმართ. ცდილობს ნელ-ნელა გააღვიოს მათში რწმენა, ნელ-ნელა გააზარდოს, ნელ-ნელა აღზარდოს ისინი სულიერად. დააძლევს ამ ხელმწიფებას და ეხლა მათაც დაიჯერეს უკვე რომ შეუძლიათ ეს რომ გააკეთონ. არ და რა გარანტია აქვს ეხლა იმათაც რომ გამოუვათ, ეხლა იციან ჯერ არ უცდიათ თვითონ. მაგრამ უყურეთ როგორი რწმენა აქვს უკვე რომ რა კი უფალი ეუბნება, რა კი ქრისტე ეუბნება, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მათ ჯერ ბოლომდე არ იციან და ცოტა ბუნდოვანი წარმოდგენა აქვს ეხლა ქრისტეა, იესოა, ღმერთია, შემოქმედია თუ ვინ არის. რა კი ის ეუბნება და რა კი მან უკვე მათ თვალწინ ესეთი საოცარი სასწაულები აღასრულა, ესე იგი მას მართლაც შეუძლია რაღაცა ისეთი გააკეთოს, რომელიც სხვას არ შეუძლია. და რა კი ის ეუბნება მათ, ესე იგი თვითონაც შეძლებენ. ანუ გაუშვათ ამით რწმენა და აი ესეთი რწმენით დამუხტულები და ანთებულები მიდიან. და უფალი აძლევს მათ წასვლამდე დარიგებას. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ამას აკეთებს უფალი მოციქულების გასაძლიერებლად და მთელი აი მთხრობის განმავლობაში სახარებისეული სიუჟეტის თქვენ დააკვირდით ამას, როგორ თანდათანობით ზრდის ქრისტე თავის მოციქულებს. როგორ ნელ-ნელა, გამხელა რდუნებით უფრთხილდება და ძალიან დიდი სიფაქიზით ნაბიჯ მიყავს ისინი მისი ღვთაებრიობის აღიარებამდე. მაგრამ მაინც მე ეს მithქვამს თავიდანვე გითხარი და ეხაც მინდა გაგიმეოროთ, რომ აი ნახავთ მე იცით ისედაც, მაგრამ მე ნახავთ და უფრო შთამბეჭდავი იქნება მე ეს ყველაფერი თქვენთვის. თუ რამდენად ძიმე იქნება მოციქულების მოქმედება უფლის მიმართ, როდესაც უკვე მას მართლა დაჭირდება მათი გვერდზე დგომა. ანუ ისინი წესით უკვე ბოლომდე უნდა იყვნენ დარწმუნებულნი უფლის მათი ღვთაებრივი მოძვრის ღვთაებრიობაში, მაგრამ სამწუხაროდ ისინი ვერ წმუნდებიან ამაში და თქვენ იცით კარგად, რომ ისინი დაიფანტებიან და ერთადერთი მოციქული, რომელიც შეძლებს რომ ბოლომდე უერთგულოს, ჯვარზეც კი უერთგულოს, ეს არის აღმოჩნდება იოანე მოციქული, რომელიც ყველაზე მოკრძალებული იყო, ყველაზე უცროსი იყო, ყველაზე მშვიდი და ყველაზე თავმდაბალი და რომელსაც არაფერზე არასოდეს თავი არ გამოუდია, რომ მე ამას ვიზავ, იმას ვიზავ, ისე გიერთგულებ, ასე გიერთგულებ, აი ყველაზე მეტად სწორედ ის უერთგულებს და ეს ხალხი აი ეს ადამიანები, ხო, ვინც აეხლა გააგზავნა საქადაგებლად და თქვენ ახავთ მე რას ციზავენ ესენი, დაბრუნდებიან ერთ ცოტა ხანში. ესენი მოდიან უკვე უმადურობაში, ანუ ვერ იზრდებიან, მათ ძლევთ ის სიმცირე, ის სიკვდილის შიში და აი მის გამო, იმიტომ რომ მათში რომ ჯერ არ არის ის ღვთის მადლის შესული და მადლის სრული საწმენისა, არ შეუძლიათ მათ იმის გაკეთება, ვერ ერთგულებენ ბოლომდე უფალს. სიკვდილის შიში უფრო მეტია მათში. მაგრამ ამასაც შეწყნარებულად უყურებს უფალი, თუ კი ისინი სინანულით მოიმართებიან. და ესეც ხდება მე, ხო ვიცით ჩვენ ეს. და რას ავალებს, რას ეუბნება მათ? გზასა წარმართასა ნუ მიხვალ და ქალაქსა სამარიტელთასა ნუ შეხვალ. არამედ მივედით უფრო ის ხოლო ცხოვართამაც აწმენდულთა სახლისა ისრაელისათაო. ეხლა ერთი შეხედვით ცოტა უცნაური დავალებაა ქრისტესაგან. ეხლა ქრისტე ხომ მთელი სამყაროს გადასარჩენად მოვიდა, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს ჯერ მოციქულებმა კარგად არ იციან. მოციქულებს არ აქვს ჯერ ბოლომდე კაი წარმოდგენა და ამიტომ მათ იციან ის, რომ ქრისტე თავისი რჩეული ერისთვის უნდა მოვიდეს, ისრაელისთვის. და ამიტომ უფალი მათ აი ესეთ მესიც აწვის, რომელიც მათ გულს შეეხმიანება, რომელიც მათ არ დაანგრევს, არ დააზიანებს, არ დააბრკოლებს მათ გონებას და ეუბნება, რომ გზასა წარმართთასა ნუ მიყვალ და ქალაქსა სამარიტელთასა, ნუ წარმართები გასაგებია, სამარიტელებმა რა დააშავეთ. სამარიტელებიც ფაქტიურად წარმართები იყვნენ, იმიტომ რომ სამარიტელები რა ხალხი იყო? ეს იყო ხალხი, რომელიც ბაბილონიდან იყვნენ გამოყოლილი, ბაბილონელები იყვნენ რეალურად, ჩასახლებული იყვნენ ისრაელის მიწებზე და ჰქონდათ ჯერ კიდევ თავიანთი წარმართული ჩვეულებები, თავიანთი
ღვთაებები ყავდათ და ასე შემდეგ და იუდეველები მათ უწმინდურებად მიიჩნევდნენ და წარმართების დონეზე ყავდათ გაიგივებული. ერთმანეთს არ ელაპარაკებოდნენ იუდეველები და სამარიტელები და ამიტომაც არის რომ მე გახსოვთ ალბათ ხო რომ უფალი ხშირად უსვავს ხაზს სამარიტელების უპირატესობას იუდეველებთან შედარებით. გახსოვთ იგავი ალბათ თვითონ მოწყალე სამარიტელზეც ხო რომ მოდელმა ჩაუვარა გაჭირებულ ადამიანს, ლევიტელმა ჩაუვარა, ყურადღება არ მიაქციეს და სამარიტელმა არათუ ყურადღება მიაქცია, არამედ ბოლომდე უპატრონა. 10 კეთროვანი რო განკურნა და იმ 10 კეთროვანიდან ერთი რო დაბრუნდა მხოლოდ მადლობის გადასახდელად და ის ერთიც რო სამარიტელი აღმოჩნდა და ასე შემდეგ რამოდენიმეჯერ ახსენებს უფალი და უსვავს ხაზს სამარიტელების უპირატესობას იუდეველებთან შედარებით და უსვავს ხაზს რას იცით რომ წარმომავლობა კი არ არის გამსაზღვრელი და მაცხოვნებელი ადამიანისა და აბრაამის თავმოულობა, არამედ შენი ცოცხალი რწმენა და შენი სიმდაბლე და შენი დამოკიდებულება ჭეშმარიტებისადმი. მაგრამ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ გეუბნებით. მოციქულებს უშვებს მხოლოდ და მხოლოდ უყურეთ წარვედითო, უფრო ისო. მხოლოდ ცხოვართა მათ წარწმედულთა სახლისა ისრაელისათავ. წარწმედული ამ შემთხვევაში თქვენ არ გაიგოთ დღევანდელი გაგებით წარწმედული. ანუ წარწმედული ძველი ქართულით ნიშნავს დაკარგულს. ანუ ისრაელის დაკარგული ცხრები მოიძიეთო პირველ რიგშიო რა და იმათთან გაგზავნითო მე თქვენო. ხედავთ ანუ მიოქციეთ ამას ყურადღება არ აგზავნის სამარიტელებთან და წარმართებთან. ჯერ ერთი იმიტომ რომ ამისათვის თვითონ მენტალურად არ არიან ჯერ მოციქულები მზად რომ გაიაზრონ რომ ქრისტე იმათვისაც მოვიდა ამაზე ნელ-ნელა გაზრდის უფალი მათ ჯერ ერთი ამიტომ და მეორედ იმიტომ რომ ისინი ჯერ არ არიან მზად იმათთან საპაექროთ იმათთან შეიძლება ხელჩართული ბრძოლა მოუწიოთ და ასე შემდეგ და არ არიან ჯერ მზად ამისათვის და აგზავნის იქ სადაც მათ შეუძლიათ ერთ ენაზე ისაუბრონ ანუ ჩვეულებრივ ისრაელელებთან იუდეველებთან თვითონაც იუდეველები არიან და აგზავნის იუდეველებთან სადაც მათ არ გაუჭირდებათ კომუნიკაცია და ესეთ ადამიანებთან აძლევს უფლებას რომ განკურნონ სხვადასხვა სნეულებანი განდევნონ ბოროტის სულები მათგან ვინც რა თქმა უნდა ამას მოისურვებს და ვინც იქნება შინაგანად მომზადებული ამისათვის. მოდი ვნახოთ კიდე რა დარიგებებს აძლევს უფალი თავის 12 მოციქულს. და მირახვიდეთ, ქადაგებდით და იტყოდით, ეს დარიგებები დღეს ჩვენთვისაც ისევე აქტუალურია, როგორც თავის დროზე იყო მოციქულებისთვის. განსაკუთრებით მოძღვრებისთვის და არა მხოლოდ მოძღვრებისთვის, თითოეული ქრისტიანისათვის, იმიტომ რომ თითოეული ქრისტიანი თავისი ბუნებით მისიონერიც უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ქრისტე გვეუბნება რომ თქვენ ხართო ქალაქიო, რომელიც თაზია დაშენებულია, ხო? მარილი ხარო, რომელიცაც ყველა საჭმელი უნდა დამარილდესო. სანთელი ხარ, რომელიც მაგიდაზე უნდა დადგასო, დადგან ადამიანებმა რომ გაუნათონ ყველასო და არა მაგიდის ქვეშო, ხო? ანუ ჩვენ გვევალება ღვთისაგან, უკვე ჩვენ დღიდან ჩვენი ნათლისღებისა გვინდა თუ არ გვინდა, აი ეს პასუხისგებლობა მისიონერული გვაკისრია, რომ ჩვენ ვალდებული ვართ გაუნათოთ სხვებს. ეს ჩვენი საქმეა და ჩვენი პასუხისგებლობაა. რაკედან გამომდინარე ეს დავალებები კიდევ ერთხელ გეუბნები ჩვენც გვეკუთვნის და უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად. როგორც სწორად ჭირდება ამ ყველაფერს გაგება და ეს ჩვენი საუბრები სწორად ამას ემსახურება, იცით თქვენ რომ სწორად გავიაზროთ სახარება. თორე აი ეს სახარება უჭირავს ყველა ჯურის სექტანტს. მათ შორის კათოლიკეს, პროტესტანტებს, სხვადასხვა სახის და ამ პროტესტანტულ წიაღში წარმოშობილ ნებისმიერი სექტის წარმომადგენლებს. ერთი და იგივე სახარება უჭირავთ, მაგრამ ყველას ესმის თავისებურად. თავისი ამპარტავნების საზომის მიხედვით. და იმის მიხედვით, როგორც აწვდის მას ბოროტი აზრებს და როგორც აწვდის, რომ აი ესე, აი როგორ მოირგოს თავის თავზე და თავის ამპარტავნულ აზროვნებაზე, აი იმის და მიხედვით ესმით რა. მომხმარებლურად და გამოყენებლურად რა. ამიტომაც არის რომ აუცილებელია რომ ადამიანი იყოს მართლმადიდებლურ წიაღში
კონდეს ურთიერთობა სულიერ მოძღვართან ცხოვრობდეს ჯანსაღი ეკლესიური ცხოვრებით და ეცნობოდეს ეკლესიის ავტორიტეტული მამების აზრებს, მათ ცხოვრებას, მათ ნააზრებს, მათ სწავლებას, რომელიც არის უცდომელი და უცვალებელი. მამების მიერ დადგენილი, ეკლესიის საეკლესიო მსოფლიო კრებების მიერ დაკანონებული და ბეჭედ დასმული, რომ ეს არის უთხოვარი ჭეშმარიტება. რატომ იყო რომ ელემენტარული შეიძლება ორი სიტყვის და რაღაცა სიტყვათა შეთანხმების გამო მსოფლიო კრების მოწვევა ხდებოდა? იმიტომ რომ ეს მართლაც ესეთი მნიშვნელოვანია. უმნიშვნელოვანესია რომ ის სწავლება რაც უშუალოდ მოგოცა ჩვენ ღვთისაგან დაუმახინჯებლად შეუყვნელად იქნას შენარჩუნებული ყოველგვარი ცვლილებების გარეშე. იმიტომ რომ ის ცვლილებები აი ერთი პატარა აი 0.95 მეასედი გრადუსი ცვლილება აქ აი ამ წერტილში რომელიც დღეს შეიძლება საერთოდ არ იგრძნობა, ხო? რაღაც გარკვეული მანძილის შემდეგ უკვე ძალიან დიდ აცდენას იძლევა. და ამიტომ ყოველთვის ცდილობდა ეკლესია რომ თავიდანვე არანაირი ცდო აი უმკაცრესი იყო ყოველთვის წვალებლობათა მხილების დროს ეკლესია. და თქვენ იცით რომ აი დიდმარხვის პირველი კვირა დღე ეს არის მართლმადიდებლობის ზეიმი, ესე იწოდება, როდესაც ხდებოდა ხოლმე საჯაროდ შეჩვენება ყველა მწვალებლური სწავლებისა. ახლა ქრისტიანობა თქვენ წარმოიდგინეთ მართლმადიდებლობა მით უმეტეს რამდენად გულმოწყალე და ჰუმანური და შემწყნარებლური რელიგია და ესეთი შემწყნარებლური და ესეთი სიყვარულის ქადაგებელი რელიგია უმოწყალოდ აჩვენებს მწვალებლობას. იმდენად შეუწყნარებელი იყო მწვალებლობა, რომ აი წარმოიდგინეთ თქვენ იყო ერთი მამა, რომელიც ძალიან ისეთი თბილი და მოსიყვარულე იყო და ცნობილი იყო თავისი სიმდაბლით, თავისი უბრალოებით, თავისი სიბრძნით, გონიერებით, თავისი სწავლების სიმახვილით და ერთხელ მიდიან მასთან და ეუბნებიან. ისე ცილისწამებლები რა, ისეთი აი მოდი ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, აბიჟნიკი ტიპები, რომ უნდათ რომ გაებრაზებინათ, წამოეკიდებინათ რაღაცაზე, რომ რაღაცა რისხანებაში ჩაეგდოთ, რაღაცა ისეთი ეთქმევინებია და ცილს წამებენ რაღაცებს ეუბნებიან, რომ მამაო, შენზე გავიგეთო რომ რაღაცაო ადრეო წინა ცხოვრებაშიო კაცი ყავსო მოკლულიო, კიო შვილო, მეო ვიყავიო კაცის კვლელი ვიყავ, შენზე გავიგეთო რომ თურმე ავაზაკიც ყოფილხარო, კიო შვილო, ვიყავი, ავაზაკიც ვიყავი, საშინელი ავაზაკი. არაფერი არ ყოფილა, მაგრამ უბრალოდ იბრალებს, იმდაბლებს თავის თავს. შენზე გავიგეთო რომ თურმეო შენო რაღაცო რუში იყავიო და ხალწულებს აუპატიურებდიო და ასე შემდეგო და კიო შვილო, აიგეთ საშინელი ვიყავიო რა, მაგრამ ვაიო ღვთისმადლით ეს ყველაფერი შევინანეო. მოკლედ ჩამოუთვლიან კიდე რაღაცებს და მე ბოლოს ეუბნებიან რომ შენზე ისიც გავიგეთო რომ შენო თურმეო რაღაც მწვალებელი არაო შვილი. ერთმა დავიფოროს არასოდეს არ ყოფილა რომ მწვალებელი. აი წარმოვიდგინეთ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს სწორად დაცვას ქრისტეს რწმენისას. და იოანე დამასკელს აქვს ესეთი ნაშრომი. ზედმიწევნითი გარდამოცემა მართლმადიდებლური სარწმუნოებისა. და დროთა განმავლობაში, როდესაც თქვენ საამისოდ სულიერად მომწიფებულად და მომზადებულად იგრძნობთ თავს, მე გაძლევთ რეკომენდაციას, რომ წაიკითხოთ ეს ნაშრომი აუცილებლად. ესე მარტივად არ იკითხება, იმიტომ რომ საკმაოდ საღვთისმეტყველო ტერმინები დახუნძლული და ესეთი ფილოსოფიური ენით დაწერილია, მაგრამ დამიჯერეთ რომ ეს არის რაღაცა სიბრძნის რაღაცა უკიდეგანო წყარო, რომელიც აი უზუსტეს განსაზღვრებებს იძლევა თითოეული ტერმინისას და თითოეული აი ყველაფრისას რასაც მართლმადიდებლობა ქვია. როგორ უნდა გვესმოდეს ჩვენ მართლმადიდებლობა და რას ნიშნავს იყო მართლმადიდებელი. აი ამდენად მნიშვნელოვანია. და მირახვიდეთ ქადაგებდით და იტყოდით ვითარმეთ რომ მიხვალთო ამ სოფლებშიო, ხო? იუდეველებთან. იქადაგეთო და უყურე რის საქადაგებლად აგზავნეს. ქადაგებდით და იტყოდით ვითარმეთ მოახულებულ არ სასუფეველი ცათაე. თვითონ უფალიც ამას ქადაგებს ჯერ. ამას ვექადაგებდა იოანე ნათლისმცემელის გავიხსენოთ შეინანეთ რამე თუ მოახულებულ არ სასუფეველი ცათაე.
ანუ ეხლა სიტყვა შეინანეც უფალი აღარ ახსენებს, მაგრამ ეს ავტომატურად იგულისხმება, იმიტომ რომ საწყისი და ბაზისი ყველაფრის არის შენანება. გახსოვთ იოანე ნათლისმცემელი როგორ ქადაგებდა? გამზადენით გზანი უფლისანი და წფელ ყვენით ალაგნი მისნო. ყოველი ხევნები აღმოიფსოსო, ყოველი ბორცვები დამდაბლდესო. ანუ უფლისათვის გზა უნდა ეს ხევნები და ბორცვები, ანუ ეს უსწორმასწორობები გზაზე, ხო? ეს არის სწორედ ის ცოდვიანი ნებები და მანკიერებები, რომელიც ყოველ ჩვენთაგანს გვაქვს და რომელიც ხელს გვიშლის ჩვენ უფლისაკენ სავალ გზაზე და ხელს უშლის უფალს ჩვენსკენ სავალ გზაზე. და ამ ხევნების ამოვსებაც, ამ ხევების ამოვსებაც და იმ ბორცვების დამდაბლებაც, ანუ ამ გზის მოსწორება ხდება რითი? სინანული. სინანული არის ის უნივერსალური სარეცხი საშუალება, რომელთაც ყველა ცოდვა განიბანება, აბსოლუტურად ყველაფერი განიწმინდება ადამიანში, ოღონდ თუ კი ეს არის მართლაც მხურვალე, მართლაც უცხელი და მართლაც მართალი ღვთის წინაშე. ამიტომ აგზავნის ისევ და ისევ ამის აკადაგებლად, რომ მოახლოებულ არ სასუფეველიცა და რატომ მოახლოებული? მოდი ესეც ვიკითხოთ. ქრისტე ხო მოსულია უკვე. ქრისტე ხო განკაცებულია. იოანე ნათლისმცემელს გადასარევად იცის, იმიტომ რომ იცით თქვენ რომ ისინი ბიძაშვილები იყვნენ. და ბავშვობიდან იცნობდნენ ნათლისმცემელი და მაცხოვარი ერთმანეთს. გადასარევად იცის იოანე ნათლისმცემელმა, რომ ქრისტე ამ ქვეყანაზეა, მან ჯერ კიდევ დედის მუცელში ყოფნისას იწინასწარმეტყველა. და ამბობს დედა მისი რომ ვინა ჩემდა ესე რათა მოვიდეს დედა უფლისა ჩემისა ჩემდაო. რამე თუ რო იყო ხმაო მოკითხვისა ჩემისაო ყურთავმარ ჩემთა კრთებოდა ყრმაი ესე მუცელსა ჩემსაო. სიხარულითო. დედის მუცელში იწინასწარმეტყველა. და იგრძნო იოანე ნათლისმცემელმა ახალ ჩასახული მაცხოვრის მოახლოება მასთან. ეს სხვათა შორის კიდე ერთი დასტურია დედებისათვის რა, აბორტის მომხრე დედებისათვის, რომ გონიათ, რომ ახალ ჩასახული ბავშვი ჯერ ბავშვი არ არის და ჯერ ემბრიონია და ნაყოფია და 1000 რაღაც სისულელე მოიფიქრეს სიტყვები, რომ რაღაცა გაამართლონ, რომ აი რაღაცა ნაყოფი მოიშორა. ბავშვია ის, ადამიანია, ჩვეულებრივი, სრულყოფილი არსებაა. ის სული თავიდანვე სრულფასოვანი და სრულყოფილი ენიჭება მას. უბრალოდ მე სხეულის ზრდა ხდება აი იმ სულის შესაბამისობაში. ამიტომ არის უმძიმესი ცოდვა. ხედავთ? ახალ ჩასახულია სულიწმინდისაგან ყოვლადწმინდა ღვთისმშობელში. მაცხოვარი, როდესაც მიდის კიდევ ერთხელ გეუბნებით. გაბრიელისა ვერჩევით, თავარანგელოს გაბრიელის რჩევით ელისაბედთან. რათა დარწმუნდეს, კიდევ ერთი დასტური მიიღოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა, რომ ჭეშმარიტია ნამდვილად ეს ყველაფერი, რაც მისგან მე უწყა მას. და მანამდე თუ კი გაბრიელ თავარანგელოზე მოიკითხავს მას, გიხაროდენ მიმადლებული უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის, ყოველ ამას ეუბნება. როდესაც უკვე ელისაბედთან მიდის, ელისაბედი რო აღივსება უკვე სულიწმინდით, იგივეს ეუბნება და თან დაამატებს, დაკურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. აი ამ ხელა ემბრიონზე ეუბნება. ხედავთ დედებო, მიაქციეთ ყურადღება და თქვენს დაქალებსაც გადაეცით რა, რომ გეპატიჟებიან ხოლმე და რომ გთხოვენ ხოლმე, რომ აბორტზე რო წაყვეთ რა და თქვენს რო ჯიგრები რო ხართ და რომ მიყვებით ხოლმე რა, არ შეიძლება ესეთი რაღაცა რა. ეს არის უმძიმესი ცოდვა და თქვენ დამიჯერეთ იგივე ცოდვის თანაზიარი ხდებით იმ კვლელობისა. იცოდეთ და თუ აქამდე არ მოგინანიებიათ ეს მოძღვართან, აუცილებლად მოინანიეთ, იცოდეთ. აი თუ დაქალს გაყოლი ხართ, არა მხოლოდ დაქალს, მეზობელს, მეგობარს, ვიღაცას რა, რომ უთხოვია რომ აბორტზე გამოყრი და რომ გაყოლილ ხართ, იცოდეთ ხო? იცოდეთ რომ იგივე მკვლელობის თანაზიარნი გავხდარხართ თქვენც. და თუ აქამდე მსგავსი რამე ყოფილა რომ სხვა დროს აღარ გაიმეოროთ რა, რომ გაითვალისწინოთ ეს ყველაფერი ჩემი თხოვნა იქნება. ну თუ გაითვალისწინოთ თქვენთვის კარგია, თუ არა და ნუ მე ნუ რაფერს დამოგრალე. ხო და იმას გეუბნებოდით რომ მოსულია უფალი უკვე აქ არის, ქადაგებს კიდევაც, სასწაულებსაც აღასრულებს, მაგრამ ჯერ კიდევ იოანე ნათლისმცემელიც თავად ქრისტეც და აგერ უკვე მოციქულებსაც აგზავნის საქადაგებლად, რომ
ქადაგებდითო მოახლოებულ არ სასუფეველი ცადა. რატო მოახლოებული? ის ხომ მათთან არის უკვე. რატო რეუბნება რომ დადგა უკვე სასუფეველი ცადა, გაიხსნა უკვე სასუფეველის კარი? როგორც თქვენ სწორად მიხვდით, იმიტომ რომ ჯერ მას თავისი მისია ამ ქვეყანაზე არ აღუსრულებია. ანუ ეს არის ჯერ მხოლოდ შუა გზა მისი მისიონერული მოღვაწეობისა. და აღსრულდება მაშინ და გაიხსნება სასუფეველის კარი მაშინ, როდესაც უკვე ბოლომდე ჯვარზე აიტანს კაცობრიობის სოდებს და ბოლომდე სიკვდილამდე იტვირთავს სიწმინდეს. ისე რომ ცოდვის ბიწი არ მიეკარება მას გონებაშიც კი. და სწორედ ამით შეძლებს მერე უძღები ჯოჯოხეთის მუცლის დამსხვრევას და იქიდან მართალთა სულების ამოყვანას. და შესაბამისად სასუფეველის კარის განღებას, აღდგინებას ჯერ საკუთარი თავისას და აღდგინებას არა ისეთ ხრწნაცხეულში, როგორშიც მანამდე იყო, არამედ უკვე უხრწნელებაში, იმიტომ რომ მას და მხოლოდ მას ჰქონდა უკვე უფლება, რომ უხრწნელებაში აღმდგარიყო, იმიტომ რომ მიზეზი, რის გამოც ხრწნილება შემოვიდა ადამიანში, ცოდვა უკვე განქარდა. აღარ იყო. ამიტომაც ჯოჯოხეთმა ვერ ჩაყლაპა, ძალიან დიდი ლუკმა გამოუვიდა. რო ეგონა რომ მორიგი ლუკმა უნდა მიეღო მას და შთაენთქა, როგორც მანამდე მილიონობით ადამიანი ყავდა ჩაყლაპული, ეს უკვე ყველაზე დაადგა. აღარ გამოუვიდა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, მიზეზი რის გამოც სიკვდილი და ხრწნილება შემოვიდა ადამიანში, უკვე ამ ადამიანში აღარ იყო. და მან შეძლო დაემსხვრია ჯოჯოხეთი. და იმ მხოლოდ ამის შემდეგ, აღდგომის შემდეგ ეუბნება უკვე უფალი, შემდეგ მივალ ჩვენ უკვე მერე რა სწავლებით აგზავნის, უკვე და რა ქადაგებას ავალებს, უკვე მერე ვნახავთ უკვე ჩვენ, ხო? რაცაც უკვე ჩვენ დღემდე ვქადაგებთ ეკლესიის მოძღვრების და ყველა ქრისტიანის. მაგრამ მანამდე კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის ჯერ კიდევ დასაწყისი, ჯერ კიდევ შუა გზა ქრისტეს მოღვაწეობისა და ჯერ ეუბნება მოციქულებს რომ წადით და უქადაგეთ ხალხს, რომ მოახლოებულ არ სასუფეველი ცადა, რომ მოემზადონ იმისათვის, რაც უკვე ნაწინასწარმეტყველები იყო, მრავალი წინასწარმეტყველის მიერ, რომ აი ეხლა ხდება ეს ყველაფერი. ხედავთ უფალი როგორი მოწყალეა, როგორი მოსიყვარულეა, რომ ვინც მიმღებია, ვინც გამგებია, რომ იქნებ აი ამ ბრბოს, აი ამ ხალხის რაღაცა ნაწილმა მაინც გახსნას გულის კარები და არ იყვირონ მერე ბოლოს რომ ბარაბა გვინდა და გვირჩევნია ქრისტესო რა. და აი ამიტომ აგზავნის, რომ სადაც ხმა მიგიწვდება, ვიდით, იქადაგეთ, განკურნეთ, აღადგინეთ მკვდრები, მკვდრის აღდგინების უფლებასაც კი აძლევს, წარმოიდგინეთ ძალაუფლებას. ამ გამოუცდელ მოციქულებს, რომლებსაც ჯერ არაფერი არ გაუკეთებიათ რა, არანაირი დამსახურება არ აქვს. უძლურთა განკურნებდით, მკვდართა აღადგინებდით, კეთროვანთა განსმენდით, ეშმაკთა განასხენდით. აი ხა თქვენ ერთი წუთი წარმოიდგინეთ თავი მოციქულების ადგილზე რა. ზუსტად ჩვენაირი ადამიანები იყვნენ ისინი რა. ამას რო გეუბნება ქრისტე. ეხლა კაი ქრისტესაგან დაინახეს გასაგებია ეხლა და ჯერ იმაზე არიან პირდაღებულები რომ ეხლა ქრისტესაგან ისეთ სასაულები ნახეს, რომელიც ადამიანებს არ სმენია მანამდე რომ ვინმეს ესეთი რამე გააკეთებინა და ეხლა კიდე ქრისტე ეუბნება რომ წადით და თქვენც იგივე გააკეთებთ. ეხლა როგორ გინდა ეხლა ესე უცებ დაიჯერო რომ შენ შეძლებ ამის გაკეთებას, მაგრამ ხედავთ მოციქულებში როგორი ის არის რაღაცა ემოციური მოხდიდევს უკვე რომ რაღაცა თვითონაც გონიათ რომ რა კი უთხრა ქრისტემ, იმიტომ რომ ბევრი რამე ნახეს უკვე მათ. თვითონაც შეუძლია და ანთებულები აი ამ წმენი დამოხდით მიდიან. და მე ნახავთ რომ ბრუნდებიან და მართლაც გახარებულები მოდიან და ეუბნებიან რომ აი მართლა ყველაფერი ისე ხდებოდა როგორც ჩვენ გითხარია. მართლა მოხდაო ეს ყველაფერი. აი ნახეთ მე როგორ დარიგებას აძლევს ბოლოს ანუ ხო ეტყვის ამას. ყველაზე მნიშვნელოვანი დარიგებას აძლევს ვერე. ხო ეტყვის უძლურთა განკურნებდით, დართა აღადგინებდით, კეთროვანთა განსმენდით, ეშმაკთა განასხებდით.
მე რო იცის უფალმა რომ ამ დროს ამბიციები ჩდება ადამიანში რომ ვა თუმე რა მაგარი ვარ ნახე ვა მკვდარი აღვადგინე ვიღაცას შვილი განუყურნე ვიღაცას მომაკვდავი გადაურჩინე ვიღაცა კეთროვანი გამწმინდა რომელიც აგელპრებოდა ცოცხლა და ხვალზე გემზადებოდა ადგილს ეძებდა სად მომკვდარი იყო გაცოცხლდა ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ იმ ადამიანების მადლიერება ხო ვიღაცა მდიდარი იქნებოდა ვიღაც შეძლებული იქნებოდა და რამდენს ენდომებოდა ხო რომ თავიანთი მადლიერება გამოეხატათ მოციქულების მიმართ რაღაცა ზოგს ფული მიეცა ზოგს სიმდიდრე ზოგს რაღაცა შვილი მიეთხოვებინა რაღაცა ნუ მოკლედ ხო აი ყველანაირად რითიც შეეძლოთ პატივი ეცათ აი ხედავთ სათავიდანვე უკლავს აი ამ ანგარების მომენტს უფალი მათ და პირდაპირ ეუბნება უსასყიდლოდ მიგიღებიეს და უსასყიდლოდ გასცემითო ანუ რო არ შეუძვრეთ ეს ანგარების ჭია რო იცის ღმერთმა რომ ძალიან ძნელია რა რომ ადამიანმა აი ამას თავი დააღწიოს რო გონია რომ ხედავ შენი ხელიდან ვიღაცას ხელს დაადებ იქურნება ვიღაცას ხელს დაადებ აღდგება მე ხალხი რო ტაჟს დაგიყრავს შენს გონია რომ რა მაგარი ვარ და ეს რო არ ეგონოთ თავიდანვე აფრთხილებთ და ეუბნება მათ უფალი რომ უსასყიდლოდ მიგიღებეს მე რო ეხლა თქვენ ამ უფლებას გაძლევთ თქვენ მე ამაში ფული მომეცით გადამიხადეთ რამე მე თქვენ უფასოდ მოგეცით ეს ხელმწიფება ხომ ასეა მე მოგეცით თქვენ და რა კი უსასყიდლოდ მოგეცით თქვენც ვალდებული ხართ რომ უსასყიდლოდ გაიღოთ და თან უნდა გახსოვდეთ რომ ეს ჩემია თქვენი კი არ არის მე მოგეცით თქვენ და ღმერთი უნდა ადიდებინოთ ხალხს და არა თქვენ მიიღოთ ის ქება დიდება და მადლიერება რომელსაც ხალხი თქვენ მოგაწევთ აი ამის შემდეგ ანუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დარიგება რასაც აძლევს უფალი მათ და ეს სამწუხაროდ ღევანდელ სამდელოებასაც არ გვაწყენდა ხოლმე ამის შეხსენება საკუთარი თავისათვის რომ ეს ესეა რომ ჩვენ ფული არ გადაგვიხდია ამ სამდელო მადლში რომელიც გაგვაჩნია და რომელიც როგორც თავის დროზე მოციქულები ჩვენ ძალიან ბევრ სასწაულს აგვასრულებინებს ხოლმე რა და ძალიან ძნელია დღესაც დამიჯერეთ ხალხო რომ აი ამ პატიმოყვარების იმას გაუმკლავდეს ადამიანი რა ყოველთვის უნდა გახსოვდეს რომ ეს ღვთისაგან მოგეცა და თუ რამეს აკეთებ და თუ ვიღაცა შენი მადლიერია იმ ღვთის მადლის მადლიერია და არა შენი შენ არაფერი არ ხარ ადამიანი გაიხსენე ვინ იყავი რა ულობამდე და მიხვდები რა კი შეიძლება ვიღაც კაი ტიპი იყავი მაგრამ შეგეძლო ეს ყველაფერი ასეც დღეს აკეთებ შენ ღვთის მადლით არ შეგეძლო ამიტომ ყოველთვის უნდა გახსოვდეს რომ ეს ყველაფერი ღვთისაა და ყოველთვის ღმერთს უნდა მადლობთ და ეს მინდა გითხრათ რომ არა მხოლოდ სასულიერო პირებს ეხება ერის ადამიანებსაც იმიტომ რომ ნებისმიერ მართლმადებელ ადამიანს ნებისმიერ თქვენგანს ხალხო შეიძლება თქვენი ხელიდან თქვენი ბაგიდან უფალმა ისეთი სიტყვა უთხრას ვიღაცას ისეთი რაღაცა გააკეთოს რომ თქვენ თვითონ გაოცებულები დარჩეთ მაგრამ იცოდეთ და გახსოვდეთ ყოველთვის რომ თქვენ ნუ შეგექნება თქვენს თავზე რაღაც წარმოდგენა რომ არა მაგარი ყოფილვარ რა არა გახსოვდეთ რომ თქვენ ღმერთი გიყენებთ საკუთარ ჭურჭლად რომ თქვენგან იმოქმედოს თქვენგან გააკეთოს ის თავისი საქმე აი ეს იცოდეთ რომელი საათია ერთ საათი კი გავიხდა მოდი მაშინ გავჩერდეთ ჯობია იმიტომ რომ მე უკვე კიდევ რაღაცა სწავლებები მოდის და ეხლა რაღაც კაი ადგილზე გავჩერდით რომ უსასყიდლოდ მიგიღებიეს და უსასყიდლოდ მისცემდითო რა მეგონი ესე ჯობია თორე ეხლა მე რო გავაგზავნო მე კიდევ ვეღარ გავჩერდები და მინიმუმ 1.5 საათი მომიწევს კიდევ რა აქეთ ეს არის ესე იგი მეათე თავის მეცხრე მუხლი ეხლა მეცხრეზე ვარ გაჩერებული მნიშვნელოვანია ძალიან ეს ყველაფერი მნიშვნელოვანი სწავლებებია და ამიტომაც გვიწევს ესეთი რაღაცა წიაღსვლები და ბევრი რაღაცები ამიტომაც არის რომ ეხა ესეთი მოკლეის ჯერ არ ქონია ჩვენ მაგრამ ნუ გჭირდება რა ვქნა არსად არ გვიჩქარება ვიდრე ქრისტეს მეორედ მოსვლამდე სადამნეც მივალთ რა ასე რომ სანამ ღმერთი გვაუხსენს საშუალებას რომ ცოცხლები ვიყოთ მადლობა ყველას ყურადღებისათვის და კარგად გრძელდება მადლობა ისმენ ჩემო